8 მარტს. ყველა ქალს მიულოცავ უსურვებ სიხარულს ბედნიერებას. და ალბათ კი აღნიშნავ ხვალისთვის ისე ტრადიციულად უფრო 3 მარტი ჩემთვის უფრო მნიშვნელოვანია, მაგრამ 8 მარტიც რა თქმა უნდა მაინც საერთაშორისო დღეთა აღიარებული. რა თქმა უნდა აღნიშნავთ. აი ეს ყოველთვის მეტი რა გვაქვს ახალებს ერთი მე დედის დღე და 8 მარტი. ძირითადად მე ვულოცავ დედას უფრო მეტად, ანუ მე არ აღნიშნავ. თუ იმ შემთხვევაში აღნიშნავ თუ მეგობრები დამპატიჟებენ, ანუ ბიჭებზე მაქვს უფრო მეტად საუბარიან. ან იმ შემთხვევაში თუ ჩვენ მეგობრები გადავწყვეტ რომ შევიკრიბოთ სადმე. მე როგორ აღნიშნავ და ულოცავ შეყვარებულ საჩუქრებით, კბილის სიტყვებით. რა ვიცი რა, ასე შემდეგ. აი ამ წუთას ისეთი არ უყავს გვერდის რო მასთან ერთად რო აღნიშნო და ისე რა თქმა უნდა მეგობრებთან ერთად კი აღნიშნა მეგობრებთან ერთად ზოგჯერ ზოგჯერ მარტო ზოგჯერ ისე ზოგჯერ ასე ყველა ქალ ბატონს მინდა მიულოცო ეს ლამაზი დღე და ისეთვე ლამაზი ცხოვრება უსურვო არის რა განსაკუთრებული და თქვენთვის რა ვიცი ალბათ კი მნიშვნელოვანი კი თქვენთვის მე კი მეტნაკლებად არა, მნიშვნელოვანი როგორ არ არის, მაგრამ 3 მარტის მნიშვნელოვანი. საკმაოდ მართლა მნიშვნელოვანი დღეა. რითი არ 8 მარტია გაზაფხულის დღეა, ქალთა დღეა. არა, არის განსაკუთრებული. მე მირჩენია რომ ყოველი დღე იყოს 8 მარტი. ქალთა საერთაშორისო დღე გლობალურად აღინიშნება ყოველი წლის 8 მარტს. მისი ორიგინალი სახელია ქალთა საერთაშორისო სამუშაო დღე. თავიდან იგი დაიწყო როგორც პოლიტიკური და სოციალური მოძრაობა 1909 წელს ამერიკის შეერთებულ შტატებში ამერიკის სოციალისტური პარტიის მიერ. 8 მარტი პირველად გამოცხადებული იყო ქალთა დღეს 1975 წელს გაერთიანებული ერების ორგანიზაციის მიერ. ეს დღე ფართოდ აღინიშნებოდა კომუნისტურ და სოციალისტურ ქვეყნებში რუსეთში და ჩინეთში. 1965 წელს იგი უქმეთხედ გამოცხადდა. დღესდღეობით ზოგიერთ ქვეყანაში ეს დღე კლავ ინარჩუნებს მის სოციალისტურ და პოლიტიკურ მიმართულებას. მაგალითად, ამ დღეს ხშირად ეწყობა ფემინისტური მანიფესტები. სხვა ქვეყნებში მას უფრო საზეიმო ფორმა აქვს მიღებული. მაგალითად, ამერიკასა და დასავლეთ ევროპაში ეს დღე არის ქალთა მიღწევების და სოციალურ-პოლიტიკური თანასწორობის ცნობიერების ამაღლების დღე. ისინი, ვინც სახალხო ზეიმს არ უერთდებიან, შეუძლიათ გამოხატონ პატივისცემა დედების, ქალიშვილებისა და ცოლების მიმართ. როგორ აკეთებენ ამას მამაკაცები? ქალები ხშირად უხვად არიან დასაჯუქრებული სხვადასხვა საჯუქრებით. ამის კულმინაცია დედის დღეს და ვალენტინობის დღეს აღწევს ხოლმე. თავიდან პოსტსაბჭოთა ქვეყნებში ყველაზე პოპულარული საჩუქარი წინდები და მიხაკები იყო. დღეისთვის ეს ყველაფერი მამაკაცის წარმოსახვაზეა დამოკიდებული. 8 მარტი საქართველოში ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული დღესასწაულია. ქართველ მამაკაცთა უმრავლესობა ამ დღეს ყვავილების თაიგულსა და სუნამოს ჩუქნიან თავიანთ რჩეულ ქალბატონებს. საქართველოში 8 მარტს დაბადებული 17,158 ადამიანი ცხოვრობს. აქედან 10,000-ზე მეტი ქალბატონია. 8 მარტი საქართველოში უქმე დღეა. გილოცავთ 8 მარტს. Thank you.